საჩხერის გამგებელი ზურაბ ცერცვაძე სოფლების მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგრძობს. ცერცვაძემ მორიგი შეხვედრა სოფელ ქორეთში ნაცმოძრაობის აქტივთან ერთად გამართა. გამგებელი ადგილობრივებს მთავრობის ოთხწლიან გეგმაზე ესაუბრა და მოუგვარებელი პრობლემების მომავალ ოთხ წელში მოგვარებას დაჰპირდა. ქორეთელების მთავარი პრობლემა უწყლობა და უგზოობა მოსახლეობის ნაწილსი დამატებით ავარიულ სახლებში ცხოვრება საწუხებს. გასაკეთებელი აქ გამგებელი არაფერი არ ვიქნები თუ მაჟორიტარი ზის პრობლემა არ ჩემი რომ ერთი გზა გაკეთებული ბავშვი ნორმალად პატარა მაშინ სკოლაში რომ პროდუქტის მოტანა ზუბით მიწევს ტრასინას ახლავდა გულწრფელი შეხვედრა არის მე მათ 80% ამ მოსახლეობისას ვიცნობ ქორეთის ჩემი დედულია და ავის ნახოთ რა იქნება და როგორ იქნება ბევრ არჩენებს დაგვიჭირეს მათ ხარი მე ფიქრობ რომ არჩენებს დაგვიჭერენ ხარს და ეს არის პასუხისმგებლობა ჩემთვის.